რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმეთ. ნიკოლოზ სულუკიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. მშვიდობის მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო იმედი იწყებს გადაცემას 17:17. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ, რომელიც ყოველ სამშაბათს ხვდებათ თქვენ და საუბრობთ სახელოვნებო სივრცეში მიმდინარე სიახლეებზე. ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო მოვლენა ხდება ამ წუთში ქართულ რეალობაში, თეატრალური სივრცეზე. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ. ქალბატონი კაროლ როზელფერდი არის ჩამოსული HP სტუდიოს თეატრალური მიმართულების ხელმძღვანელი, რომელის აღზრდილი სტუდენტებიც არის დაწყებული: ბარბარა სტრეიზანდი და მერილ სტრიპი, დამთავრებული რობერტ დე ნირო და ალ პაჩინოთი და კიანო რივზი და სხვანი და სხვანი. მოკლედ ამ ყველაფერზე ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ. ახლა კი მე მინდა სამხატვრო სივრცეს დაუთმო გადაცემის მთავარი ნაწილი. არსებობენ ადამიანები დღევანდელ რეალობაში, რომლებიც გარკვეულწილად და მნიშვნელოვნად განსაზღვრავენ წარმატებას და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ახალგაზრდების ხელშეწყობას და პოპულარობას ეწევიან. საბედნიეროდ არსებობს ესეთი პრემიები, როგორც თეატრალური, ისე ლიტერატურული, და მე მიხარია, რომ აი ძალიან ესე აქტიურად ბატონმა გია ჯავრიშვილმა დაიწყო სამხატვრო მიმართულებით საქმიანობა. მან ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა, ხორცელა. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ მასთან ერთად რიგ მოვლენებზე და მე მიხარია, რომ სწორედ ახლა ბატონი გია არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც მორი გამოფენაზე და კიდე არაერთ საინტერესო ამბებზე ვისაუბრებს. რამდენიმე მათგანი მეც არ ვიცი, იმიტომ რომ მითხრა, რომ ეთერს გარეთაც კი არ გეტყვი, პირდაპირ ეთერში უნდა გაიგო სიახლეო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია, რომ მოხვედით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ყოველწლიური დაჯილდოება ჟირაფი, რაც მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ ახალგაზრდა მხატვრების ხელშეწყობისათვის ეს არის უმნიშვნელოვანესი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი ყავს ბევრი ახალგაზრდა, მაგრამ მათ ხელშეწყობა არ აქვს და თავის მერე ამის ევროპაში წასვლით და იქ განათლების გაგრძელებით და იქ პრაქტიკებით, ეს მთლიანად ფუფუნებაა მათთვის და ამას ყველაფერს თქვენ აკეთებთ. რა მდგომარეობა და წელს როგორ და როდის ჩატარდება ჟირაფი? დიდი მადლობა მოწვევისთვის. აი ამ თემაზე სალაპარაკოთ მე რასაკვირველია წინასწარ ვიცოდი, მაგრამ როცა გავიგე, რომ ნიკა სულუკიძე დამხვდებოდა, უკვე მეორე ამბავიც მოვიტანე ბატონო ნიკა. ასე რომ ჯერ თავიდან დავიწყოთ. რაც შეეხება ჟირაფს, ჟირაფი 2 წელიწადში ერთხელ ტარდება, ორჯერ ჩატარდა. მეორე ჟირაფში გამარჯვებულები ჩვენ რამდენიმე ნომინაცია გვაქვს. ეს არის ფერწერა, გრაფიკა, სკულპტურა. 95 წლამდე ასაკის მხატვრები იღებენ ამ კონკურსში მონაწილეობას და მეორე ჟირაფზე დავაწესეთ ვენახევარი პარიზში ამ ადამიანების მიბლინება და წავიდნენ კიდეც. რასაკვირველია, შედეგიც ჰქონდა, მათ შემოქმედებისთვის პარიზში ყოფნა განსაკუთრებული იყო. თუმცა შემდეგ ვიფიქრეთ, შეიძლებოდა თუ არა უფრო მიზნობრივი პროგრამის შექმნა, რომ ეს რომ თავიდანვე გამიზნდა წასულიყვნენ და ეხლა მე მინდა მოგიყვეთ პარიზის ამერიკული სამხატვრო აკადემიის შესახებ. პარიზში არის ასეთი აკადემია, ამერიკული აკადემია, რომელიც 1965 წელს ცნობილმა ამერიკელმა მუსიკოსმა მინდა ხაზი გაუსვა და დაარსა, დააფუძნდა. ეს იყო რიჩარდ როი და 65 წლის შემდეგ ფუნქციონირებს. განსაკუთრებული პრიორიტეტი და მიმდინარეობა ეს არის მისთვის მოდა, ეს არის ინტერიერის დიზაინი. თუმცა შემდეგ დაახლოებით ერთი თვის მანძილზე დაფხულობით ასეთი კურსები დაწესდა მხატვრებისათვის, რომელიც მოიცავს როგორც ფერწერას, როგორც გრაფიკას, ისე სკულპტურას. მე დავკავშირდი ამ აკადემიის პრეზიდენტს, ბატონ პიტერ კარმანს, და მე მინდა ერთი რამე გითხრათ, რომ თითოეულ საქმეს, აი ჩემი აზრით, აქვს კარგი გაგრძელება და კარგი შედეგი, თუ შენ ვისთანაც საქმე გაქვს, ეს ადამიანი მოგწონს.
როგორც ადამიანი, გიადვილდება მასთან ურთიერთობა. აი ესეთი კაცი აღმოჩნდა. ბატონი პიტერი, რომელიც ჩვენი შეხვედრის შემდეგ პარიზში იყო გაზაფხულზე, ჩამოვიდა დიდი სამონები საქართველოში და ისეთი კაცია, რომელიც აუცილებლად უნდა მოხიბლულიყო ჩვენი ქვეყნით. ყველაფერი გაიგო ისე, როგორც საჭიროა. ძელი ისე დახდებოდა. დიახ, განსაკუთრებით პატვისცემ ადამიანის იუმორის გრძნობას. დანარჩენზე ვარ ვილაპარაკოთ. და დაიწყო ჩვენი საქმე. ეხლა ერთი დაახლოებით 10 დღის წინ მე ხელი მოვაწერე მემორანდუმს პარიზში, რომლის საფუძველზეც მომავალ წელს 2019 წლის ივნისში, როცა ჩატარდება ცერემონიალი დაჯილდოება შირაფისა, გამარჯვებულები თქვენ ერთი თვით უნდა წასულიყვნენ, მაგრამ პიტერმა თვითონ დაამატა კიდევ ორი კვირა და თქვენ ახევრით მივლინებული იქნებიან პარიზში. და მით უმეტეს ოცა ესეთი მასპინძელი დაგხვდება და მით უმეტეს თუ იმ ტრადიციას გავიხსენებთ, რაც ქართველი მხატვრების პარიზში ჩასვლას მე-20 საუკუნის დასაწყისში აქ გამოძახილი და აწმნებული ვარ, რომ მიმართულება შეიცვლება. თვითონ სანამ გავაგზავნებდეთ, თვითონ რა ინფორმაციას ფლობდა ქართული მხატვრობის შესახებ და თუ იცოდა ვინმე და რა ინტერესი გამოიჩინა, ან თუ გთხოვათ რომელიმე მუზეუმში მისვლა? პირველი რასაკვირველია ეს იყო პიროსმანი. მას ჩვენი ლაპარაკი. მისი ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზანი იყო და როდესაც ნახვა და როდესაც ჩვენ მოხვდით იმ სამ დღეში ერთ-ერთი რაც მასზე განსაკუთრებული შეფასება დათო, ეს იყო სტუმრობა ცნობილ კოლექციონერ გივი ფარასტაშვილთან. რასაკვირველია, ვიცოდი რომ მასზე შეფასებას მოახდენ, მაგრამ ასეთი პიდერი ვერ მინახია. აი განსაკუთრებული თვალებით უყურებდი ყველაფერს, იქვე ნახა რასაკვირველია პიროსმანიც და სხვებიც. მოკლედ, მე მინდა ორი სიტყვით გითხრათ კიდევ რა ელოდება ჩვენს გამარჯვებულებს პარიზში. 1950 წელს ბარონესა ივონ უბერტანის და ასეთ მოქანდაკე იყო ჟან ბერნარის დაუსნობით პარიზთან ახლოს 50 კილომეტრია დაფუძნდა შატო, სადაც ეხლაც მიდის სტუდენტებისათვის, მხატვრებისათვის, მოქანდაკეებისათვის იმ ძველებული ტრადიციით სწავლება, რომელიც ახლა უკვე მივიწყებულია. ეს არის ქვაზე მუშაობა, ეს არის ხეზე მუშაობა, ეს არის ლითონზე მუშაობა. და პარიზში, როდესაც ხდება ძველი ქანდაკების თუნდაც შენობის ნაწილის აღდგენა, სადაც ის ტექნოლოგია გამოიყენება, რომელიც მაშინ იყო. მიდიან ამ შატოში. ზუსტად ახმოდიან ეს ენერგია. აღადგენენ. ცნობილი ამბავი მაგალითად ის, რომ ამ შატოში დამზადდა როდენის ჯოჯოხეთის კარიბჭე, რომელიც 8 ტონაზე მეტია, ბრინჯაოს ჩამოისხა და ერთი ჩამოსვით გაკეთდა ყველაფერი. ეხლა რა კავშირია ამას ამერიკულ აკადემიასთან? ის რომ ამ კვირის, თითოული კვირის ორი სამი დღე და ორი ღამე ესენ იქნებიან გუბერტანის სასახლეში, სადაც ყველაფერს ამას თვითონ ნახავენ და იმუშავებენ კიდევაც. ეს მათემატელოდებად გარკვეულად ფრანგული ენის სწავლება თავიდან ვიწყება, ფრანგული ეთიკეტის სწავლა. ეს არის განსაკუთრებულად მუზეუმებში და გალერეო სივრცეებში ზიარული. ეს არის ზოგადი, აი ამ სამი მაგალითად სამი ადამიანისათვის, ერთი ეს თუ სკულპტორი, ფერმწერი და გრაფიკოსი, ხო? მაგრამ მათთვის კეთდება კიდე ცალ-ცალკე პროგრამა. ინდივიდუალური ეს პროგრამა პირველად იქმნება ქართველებისათვის. პიტერმა პირველ ჩასვლისთანავე თხოვა და მითხრა, რომ იქნება თქვენ თვითონ მითხრათ რა გინდათ ჩვენგან. მე ჩამოვედით აქ, ბატონ გიორგი გუგუშვილთან ერთად შეხვედრა იყო აკადემიაში. ყველა თავის მოსაზრება თქვა და ეხლა ცალკე იქმნება მათთვის პროგრამა. ვფიქრობ, ეს თქვენ ნახევარი იქვე ცხოვრებით უნდა მნიშვნელოვანი იყოს ჩვენი მხატვრობისთვის. ნიშნავენ კი არა, ან უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რატომაც გაჭირვება და შიმშილი და უბედურება მხატვართან ასოცირდება ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ საუბედუროდ ეს ესე იყო და ამ ადამიანების ხელშეწყობა და ესეთი თვალსაწიერის გახსნა და მით უმეტეს ესეთი მიმართულებების, ეხა რაზეც თქვენ საუბრობდით, ეს არის მართლა რაღაცა ჰაერივით. მოდით ახლა ჩვენ რადიოს მივცეთ ჰაერი და რეკლამას დაუთმოთ დრო და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. დაგველოდეთ.
ვინც გიყვართ, ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზეც ოცნებობთ. თქვენ შეგიძლიათ ჩვენი თანამოსაუბრე გახდეთ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუბიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. აგზელებთ საუბარს, ბატონ გიაჯავრიშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობთ ახალგაზრდა მხატვრების პოპულარიზაციაზე, პერსპექტივაზე და მართლაც რაღაც გასაოცარი ამბავი გვიამბო ბატონმა გიამ, რომ აი ამ ჟირაფის გამარჯვებულები სამი ადამიანი და რომლებიც როგორ შეერჩევიან ამის შესახებ მოგვიყვება თვითონ ბატონი გია, გამგზავრება პარიზში და აი წეღან საოცარი რეკლამის და საოცარი დამთხევის შესახებ მითხარა. ჩვენ ყველა ვიცით, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში, ესე იგი 18 წელს წავიდა სამი მხატვარი, მე კიდე სამი და ესენი იყვნენ: დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი, ქეთო მაღალაშვილი, ელენე ახვლედიანი ოცხელი და რა შედეგი დადეს. და აი ახლა ზუსტად საუკუნის შემდეგ გრძელდება ეს ყველაფერი და მე ძალიან მიხარია, რომ ბატონო გიამ ესეთ მნიშვნელოვანი ყურადღება მიაქცია ამ მიმართულებას. ბატონო გია, როგორ ინტერესია, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი განაცხადი შემოდის, როგორ ისჩევენ ჟიური გასაიდუმლოებული თუ არა, აი ტექნიკურ ნაწილზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ახლა გვისმენს ალბათ ახალგაზრდა მხატვრები, ახალგაზრდობაც ხო ზამპირობითია ჩვენთან, 90 წლის დედა, 70 წლის შვილიც ახალგაზრდა გონია, მაგრამ ვისა აქ მონაწილეობის მიღება? ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე მაღალი ასაკი აი ამ კონკურსში მონაწილისაც იყოს 35 წელი. პრინციპულად ახლა თქვენი ეთერითაც და უკვე მალე, ახლა პირველი თქვენთან გამოდის ეს, რომ ჩვენ ვაცხადებთ 1 დეკემბრიდან ნამუშევრების მიღებას. ნამუშევრების თემატიკა, მათი კრიტერიუმები ეს გამოცხადდება ცალკე, კიდევ ჩვენ საიტზეც დაიდება. და ვფიქრობ, რომ დეკემბერი, იანვარი და თებერვალი ეს სამი თვე ეყოფა ამ ნამუშევრების მიღებას. ნამუშევრებს მოყვება პორტფოლიოც და აი ამ ნამუშევრების მიხედვით იწყება ჩვენი კონკურსი. პირველი ეტაპი იქნება შერჩევა ამ ნამუშევრებიდან დაახლოებით 20-25 ნამუშევრის. შემდეგ ჟიურში ერთვებიან უკვე ფრანგებიც, აი ვინც კითხავს. ანუ საერთაშორისო ჟიური. აუცილებლად ეს იყო პიტერ გარმანიც, მისი ერთ-ერთი პროფესორიც აი ამ აკადემიის. შეირჩევა ეს 20 ნამუშევარი გამოიფინება ჩვენს საგამოფენო დარბაზში. და ყველა ნახოს ეხება საშუალება, რომ ნახონ და თვითონაც გუნებაში ამორჩიონ გამარჯვებული, აბა დაემთხვა თუ არა ბოლოს გამარჯვებას, რომელთა ცერემონიალი გამართება დაახლოებით პირველ რიცხვებში ივნისის. აქ უკვე იქნება შერჩევა იმ დღეს ზუსტად, პიდერიც იქნება შემოსული, სხვებიც. აირჩევა ნამუშევრები და რომლებიც თქვათ შეიძლება ითქვას მე და ჟიური წევრებს გვეცოდინება მხოლოდ და იმ საღამოს 6 საათზე გამოცხადებს. ეს გახდება ცნობილი გამარჯვებული, რომელიც 15 ივნისიდან უკაცრავად 15 ივნისიდან ივნისის 15 დღე და მთელი აგვისტო იქნებიან პარიზში. ხატვა უნდა დაიწყო 25 წლამდე, სამი წელი დავჭა. არა, უკაცრავად, მაშინ მაყურებელს ვსმენელს ვეტყვი, რომ ნიკამ დაიწყო თორმე ხატვა უკვე თვითონ არ ამბობს. 32 წლისაა, სამი წელი აქ წინ კიდევ. ასე რომ უასრულოს. ბატონო გია, ეხლა თქვენ რომ ესე აქტიურად ხართ ჩართული და მე ვიცი რომ აქტიური ურთიერთობა გაქვთ სამხატვრო აკადემიასთან, ხო? სახელოვნებო მიმართულებით სულისმის, რომ აი რაღაცა ისეთ თაობა არ მოდის, მაგალითად თეატრალურ სივრცეში მე სული პასუხისგებლობით შემიძლია განაცხადა, რომ განსაკუთრებულად კარგი თაობა წამოვიდა. ეხლა აი რა ხდება ამ კუთხით და აი როგორი ახალგაზრდები არიან მხატვრობაში? მე იგივე სიტყვები მინდა გავიმეორო, რაც შენ თქვი ახლა. მართლა ხო? მართლა სიამაყითაც და ძალიან სასიამოვნოდ. აი ზუსტად ეგ ამგელაპარაკებოდი, რომ ნამუშევრით არჩევა ერთია, კონკურსი ნამუშევრით ირჩევა, ხო? მაგრამ შემდეგ აი პიროვნული გასაუბრებებს ძალიან მნიშვნელობა აქვს. ეს მოხდება, ხო? ინდივიდუალურად შეხდება, რომ არა მარტო ნამუშევრებ, არამედ მოტივაციაც აღმოაჩინოთ. მოტივირებული უნდა წავიდნენ იქ, რომ
შედეგზე ვიყოთ ორიენტირებულები სულ. Და ვათან ურთიერთობა ახლა მე მქონია ორი სეს ურთიერთობა ხო წინაჟირებს იმის წინაც. Ну, სიამოვნების მეტი არაფერი, იმიტომ რომ ჭუჭყიანო თვალებს რო უყურებ ახლა უკვე ოფთალმოლოგის გეუბნებით. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია აზრიან თვალებით რო იყურებენ. ესენი ისეთი თაობა მოდის მართლაც რომელსაც მუშაობისაც არ შეიძლება და მუშაობენ კიდე. ხატრებს სხვანაირი თვალი აქვთ როგორც ოფთალმოლოგს გეკითხებით, სხვანაირი თვალის განან სტომატოლოგების კი ნამდვილად. სხვანაირად ხედავენ ბევრ ამას. ორი აზრი არის. და ასეც უნდა იყოს და სწორედ იმიტომ უნდა ჩავიდნენ ამ არაჩვეულებრივ შატოში მე ხა ტელევიზიით ვინც გვიყურებს შეგმილია დავანახო ის არაჩვეულებრივი ადგილი რაღაცა აი ზღაპრული გარემო დაახლოებით წინანდლის ჭავჭავაძისეული მამული რო წარმოიდგინოთ აი დაახლოებით ესეც სტილშია ბევრად უფრო დიდი და ბევრად უფრო სივრცე და თვითონ შენობის მასშტაბიც უფრო დიდია და აი აქ რო იცხოვრებდა ამ უძველეს ტექნიკას თანამედროვეობასთან წილნაყარს გაიმეცნებ თქვენ წაგან ახსენეთ თქვენ ეთიკა ფრანგული ეთიკა ეს არის რაღაცა განსაკუთრებული დაწყებული ხელის აღებით დამთავრებული ლივჩის შესვლით დისტანციით შდომით ჟესტიკულაციით ხო ეს ყველაფერი რისთვის ეხმარება მხატვარს რომ ეს ყველაფერი ასახოს მხატვრობაში თუ პერსონიფიცირება რომ მოხდეს რაღაც კათარზისი რომ განიცადოს ჩვენს მოთხოვნებს გოგოლში მონაწილეებისათვის ცელს ემატება ინგლისური ენის ცოდნა გარკვეულ დონეზე რომ მათ ასაკურია შეძლოს მაგრამ საფრანგეთში პარიზში ძალიან ნაკლებად ყურადღებას და სწორეც არის ფრანგულის ელემენტარულ ცოდნას ანუ ჩასვლის შემდეგ ფრანგულის ასე ვთქვათ პირველი სუბოქი სწავლება იქნება და მას მოყვება ეტიკეტის ეგანახს ეტიკეტის სწავლას აი ამ შემთხვევაში ზუსტად აი ამ ორი რამის შემდეგ მე ვფიქრობ ახალგაზრდა უფრო გზნობს თავს იმ პარიზის ნაწილად სადაც იწყებს ამ მოღვაწეობას და ყველაფერს უფრო ისე მიიღებს როგორც მისაღებია ეს ყველაფერი ერთად აქვს განგარიშებული ამ გათვალისწინებული ამ აკადემიის წლების მანძილზე რადგანაც დიდი გამოცდილება აქვს უცხოელ სტუდენტებთან და პატრონთან მუშაობაში ჩვენი ზღადაგშენია რომ წარმატება უნდა გისურვოთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენი წარმატება მე განსაზღვრავს ამ ახალგაზრდების წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც უკვე გამოვლინდება გამარჯვებული თქვენ მათთან ერთად მოხვალთ ჩვენთან რადიოშიც, ტელევიზიაშიც და უკვე მათთან ერთად აუცილებლად ვისაუბრებთ უკვე შემდეგ პერსპექტივაზე. გადავიდეთ ზეგინდელ გამოფენაზე, მოუყვეთ თუ? გადავიდეთ ზეგინდელ გამოფენაზე, კი ბატონო. მე ერთი რაღაცას მექნება მოსაყოლი კიდევ. გივი ფარასტაშვილი ახსენეთ წეგან. გივი ფარასტაშვილთან ძალიან ასე ვთქვათ, კარგად თამაშობთ თანამშრომლობთ ჩემი ჩვენი გალერეა. თუმცა გივისთან ურთიერთობა ჩემი იწყება ჯერ კიდევ პატარა ბიჭი ვიყავი, როდესაც გივი ურთიერთობდა მამიდა ჩემთან რუსთან ჯავრიშვილთან. და აი ამ ურთიერთობით შემდეგ რუსთან რასაკვირველია გივის გაუყვალა ძალიან ბევრი მხატვრისაკენ, რომლებიც მაშინ ხოროდნენ მათთან გივის აქვს ერთი განსაკუთრებული თვისება ძალიან დაახლოების ადამიანებთან და შემდეგ დაიწყო გივი შეგროვება ამ ნამუშევრების. Ну მე ახლა დიდებული პიროვნება, დიდებული კოლექცია, განსაკუთრებული კოლექცია აქვს ახლა, აი განსაკუთრებული არ ვიცი. ანალოგი არ აქვს ნამდვილად არავის. და ძალიან ასე ვთქვათ, გავიღიმა მე, მაგრამ ჩვენი ეს ურთიერთობა გაგრძელდა უკვე საგამოფენო სივრცეში ჩვენთან. უკვე მეოთხე გამოფენაა მისი კოლექციიდან. და თანდათან უფრო თემატიური ხდება. ახლა მაგალითად აი ახლა პარასკევს შვეიცარიაში იხსნება ჩვენთან ერთი ჩვენახევრის მანძილზე იქნება. ეს არის მეოცე საუკუნის 30-იან წლებიდან დღემდე მოტანილი მხატვრების ისეთი მხატვრების ჩამოთვალოთ. ეს არის გეტყვით. ეს არის ნატურმორტები ყველასი და ერთ სივრცეში მოქცეული. ასეთი მხატვრის ნამუშევრები ძალიან საინტერესოა შესაძლებლადაც საერთო თემატიკით გაერთიანებული ხო როგორ ისაა ქეთო მაღალაშვილი პეტრე ბლიოტკინი კორნელი სანაძე ირაკლი ფარჯიანი ოლეგ ტიმჩენკო გოგი ალექსი მესხიშვილი იკონი ჟარაძე და ცირაკალანდაძე თემო მაჭარენ ვინ არა ყველა თაობა მოკლედ 23 მხატვრის 57 ნამუშევარია ასე რომ გახსნათ თქვით და თვენახევრის მანძილზე
ნებისმიერ დროს 6 საათამდე ჩვენი დაკვირვებაა. დასრულდა თამაში უსასყიდოდ, რასაკვირველია და ვისაც უნდა საერთოდ ამფენის ნახვა მარტო რო ხარ კარგია და შემთთვის შევათვალიერებ. ნიტ უმეტესოც თვალის კლინიკასთან არის ახლო და თვალს ასე ამშვიდებ და ესეთ ბედნიერებას უყურებთ. ესე კარგად არის. თქვენ შეარჩიეთ ნამუშევრები თუ თვითონ ბატონმა გივიმ? არა, ბატონმა გივიმ, რასაკვირველია. ესე იგი ძალიან კარგად იცი რომელი ნამუშევარი რომის გვერდით უნდა დაიკიდოს. კი, არაჩვეულებრივი თვალი აქვს და სხვათა შორის გივი არის ბარომეტრი იმისა, რომ შეიძლება ინდიკატორიც უწოდოს, რომ ახალგაზრდას ვისაც დაადგავს თვალს და თუ შეხედავ, რომ გივი დაინტერესებულია და ყიდულობს ან იძენს მათ ნამუშევრებს, უკვე შეიძლება იფიქრო, რომ ამას წარმატება ელოდება, იმიტომ რომ რაღაცა მესამე თვალი აქვს ბატონ გივის, თუ თვითონ მისი შეძენა განსაზღვრავს ახალგაზრდების წარმატებას, ეს ჩემთვის ამოუცნობია, მაგრამ ეს ასია. მე მოკლედ იცის ხოლმე, როგორც კახელმა ხმა ამასაც მეკითხა ერთ-ერთ მხატვარზე. გივი როგორი მხატვარია? მა აქვს სურათი მისი? ხო ხედავ რა არ აქვს. და ამით გასაგებია. კი, ნამდვილად მხატვრები თვითონ უკვე საკუთარ პრესტიჟად თვლიან, როდესაც ფარასტაშულთან არის ეს ყველაფერი და მართლა ვაშლიჯვარში რაღაცა ერთი ნათელი წერტილია ჩვენი სახელით. მუზეუმებს არ აქვს ესეთი კოლექცია, რაც ბატონ გივის აქვს. კიდე რაღაცა მესამე ამბავის თქმაც კიდე. მესამე ამბავი რაც შენც არის ის? საქმე იმაში გახლავთ, რომ ხატრობა და მუსიკა განუყოფელია, როგორც მუსიკა და ბევრი რამე, ხო, მუსიკა მაინც განსაკუთრებით. ნამდვილად. ყველაფერს და ყველა ხელოვნებას უჭირდება და მაგის გარეშე არც ფილმი, უმარი ლორჩი, არაფერი აღარ არის. სუფრაც კი აღარ არის მუსიკის გარეშე, ხო? კი, ნამდვილად. მე გეტყვით ასეთ რამეს, რომ როცა მე 11-12 წელს ვიყავი, პირველად უსტანის გამო მოხდი მე ელენა ხვედიანის სახლში, მაშინ სახლი იყო, ხო, სახლმუზეუმია. აქ იდგა ეხლას დგას ცნობილი როიარი, როიალი ბლუტნერი და ვიღაღა ჩამოდიოდა იქ, უკრავდნენ გრინბერგი, უკრავდა ერთი ასეთი მოჭარდა იყო ტაიმანოვი, რომელიც ძალიან კარგად უკრავდა და რაც თავარია რამდენჯერმე ყავს ნანახი სოდასლავ რიხტერი, რომელიც ჩამოდიოდა ძალიან, მეგობრობდა ოჯახები იყო, მეგობრები იყვნენ ელენა ხვედიანთან. ერთი პატარა ისტორია უნდა მოგიყვეთ ახლა. 1913 წელს ბერლინის მუსიკჰოლის შეკვეთით ჰამბურგის ზობილმა საინვეის ქარხანამ გააკეთა როიალი. ეს როიალი იდგა ბერლინში ამ მუსიკჰოლში და მისი ბედი არ ვიცით 45 წლამდე და 45 წლიდან და ჩვენ ყველა ფიქრობთ რომ ეს ერთ-ერთმა გენერალმა წამოიღო ალბათ როგორც ტროფეი მოხდა ლენინგრადში. 50-იან წლებში ჩვენი ზობილი ქირურგი ეგნატი ფიფია ყიდულობს ამ როიალს და ჩამოაქვს ველიში. და 60-იან წლებში როდესაც ჩამოდიოდა რიხტერი, ელენეს ეუბნებოდა რომ ერთადერთი სტაინვეის როიალი დგას თქვენ მეგობრებთან ფიფიასთან და თუ შეიძლება რომ მივიყავდა დამაკვრები და იქო და მართლაც უკრავდა როიალს. 80-იან წლებში ასევე ხდებოდა ამ ოჯახში ამ როიალზე დასაკრავა ცნობილი აზერბაიჯანელი ჯაზმენი მუსტაფაზადე. ცნობილი კაცი. ცნობილი. ამ 2-3 წლის წინ ეს როიალი გაიყიდა. თქვენმა მონამორჩილმა ვერ გაუძელი ცნებას და ვერ გაუშხელდა და იყიდა. ჩემთან არის ახლა, აღვადგინეთ, დამეხმარა აქ ამერიკის ქარხანა, იქიდან გამოვიზა სტეინვეის ქარხანა არის როგორც ჰამბურგში, ისე ნიუ-იორკში. და აღვადგინეთ პირველი კონცერტი და თნალადაშვილმა უკვე დაუკრა. და ვფიქრობ, ამის შემდეგ ერთად იქნება ჩვენთან. კარგი მხატვრობა და კარგი მუსიკაც. რაც კიდე უფრო დიდ პროდუქტიულობას, ეს რაღაცა გასაოცარი ამბავია, რომელიც პირდაპირ იმ სალონს, რომელიც თქვენთან მართლა აი განსაკუთრებული გემოვნებით არის გაკეთებული, კიდე უფრო რაღაცა ისეთ კათარზისულს და უფრო არ ვიცი ინტიმურს თუ სახელოვნებოდ გადააქცევს, რაც ესე ჭირდება ჩვენ დღევანდელ საზოგადოებას განსაკუთრებით დიღომში. იმიტომ რომ დიღომში მართლა რაღაცა სულ სამედიცინო მიმართულებაა და ეს სახელოვნებო დაწესებულება მართლა განსაკუთრებულია. არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი მართლა ადამიანები, როდესაც შეუძლიათ და გამოხატავენ საკუთარ დამოკიდებულებას ესე პროფესიისადმი, თქვენი საგამოფენო სივრცე რაღაცა არის შვება, იმიტომ რომ მე სულ ხედავ ხოლმე მხატვრებს, რომელიც ცუდადიან და განსაკუთრებული დრამატურგით, ეს არ არის მარტო კედელზე ჩამოკიდებული ნამუშევრები, ისე მიყვარს ის ისტორიები, რომლებიც წინ უძღვის ამ თქვენი ნამუშევრების და ის თქვენი პრეზენტაციები, წარდგინებები საფლავის მოძებნით დაწყებული, დამთავრებული სხვადასხვა მხატვრების ბიოგრაფიით, ალბათ უკვე გაწერილი იქნება ამ სეზონში. ის გამო
გამოფენები თუ გვეთქვით წინასწარო ვინ იქნებიან კიდე წარმოდგენილები? მე გეტყვით ასეთ რამეს, რომ მე წეღან ვახსენე რუსთან ჯავრიშვილი ბაბიდა ჩემი, რომელიც მთელი ბემკვიდროვა მე ჩემი მოსავლელია, ასევე არის დედა წერეთელი იყო, დედა ჩემის ბიძა დავით წერეთელი. ნათიკო წერეთლის 171 ნამუშევრიდან ერთი მუზეუმშია და 70 არის ჩემთან. თქვენთან. და მომავალ წელს ვაპირებთ მისი კატალოგის გამოცემას და რასაკვირველია გამოფენაც იქნება. და ერთი პატარა ანონსი შეიძლება გითხრა ჩემონიკა ეხლა. რასაც ვაპირებთ ზოგადად. ჩემთან ბოლო სართულზე ღია სივრცეა. ვიბატონო. ვაპირებ რომ გავაკეთოთ სახელოსნო მხატვრებისათვის. და მასტერ კლასი იქ. და იქ იქნება უკვე აი ეს პროცესიც. ქვემოთ ოპერაციები იქნება, გვერდით როიალზე იქნება პრეპეტიციები, აქეთ იქნება ხატვა. ცოცხალი პროცესი, სადაც როგორც პლანერი დადგებიან და ამხედით და პეიზაჟი ოსტატებთან ერთად. აი ამ ყველაფერს ერთად ნახავთ. ესე არ ვიცი რა, მოვდივარ. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მართა, რომ მოხვედით, მე ვიცი თქვენი გრაფიკი და ახალგაზრდა მხატვრების და ზოგადად ქართული ხელოვნების სფეროს წარმომადგენლების სახელით, იმიტომ რომ თქვენნაირი ადამიანები საბედნიეროდ ყველაზე კრიტიკულ დროს ჩდებოდნენ და ხელს უწყობდნენ იმ სივრცეს, რომელშიც ისინი გადაწყვეტავდნენ, რომ ემოღვაწეოთ. და აი სწორედ ასეთი არის ბატონ გია ჯავრიშვილი. მე გირჩევთ, რომ ზეგ აუცილებლად მიხვიდეთ ამ გამოფენის გახსნაზე, იმიტომ რომ მე მაქვს ხელთ კატალოგი და მართლა აი არაჩვეულებრივი ნამუშევრებია და მართლა ისეთი გამოფენის ნახვა შეძლებთ, ვისაც ყველა ვერ შეძლებთ თქვა ფარასტაშვილებთან მისვლას ვაშლიჯვარში, იმიტომ რომ არ არის ადვილი ბატონგებისთან მისვლა და არც ურთიერთობა ადვილი ამ არაჩვეულებრივ კაცთან, დიდებულ პიროვნებასთან ნამდვილად. ჩვენ ახლა ცოტა ხანი შევისვენებთ და სულ ცოტა ხანში უკვე შემდეგ სტუმრებთან ერთად გავგრძელებთ საუბარს, ბატონგიას კი დავემშვიდობებით და ძალიან დიდ წარმატებას უსურვებთ. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არიცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17:00-დან 17:00-ზე. ნიკოლოზ სულუგიძე. რადიო იმეცე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.